ახლა კი სტუდიაში მინდა მოვიწვიო დავით ხმალაძე. გამარჯობა ბატონო დავით. როგორ ძანდებით ბატონო ზო? არ გადავარ თქვენი ჭირიმე, თქვენ როგორ ახართ? კარგად. განწყობა გადასარევი. კი ბატონო. კოსტუმი კარგი, ქუდი კარგი, ხუმრობა კარგი. კი. რამდენის მოგება? რამდენსაც მოიგეთ იმდენის. აჰ, ეს ფაქტია. მაგრამ მაინც რამდენს უმიზნებთ? აი 400-მდე რა. 400-მდე. 200-დან 400-მდე გააჩნია. ხუმრობა ბევრი გაქვთ? ხუმრობები კი, ბევრი, რუბრიკები მას. აა, საინტერესოა. რუბრიკები გაქვთ რა. კარგია ძალიან. მე წარმოდებებს გისურვებ და მე თქვენსკენ ვარ. შეიძლება დაგეხმაროთ. შეავსეთ ანკეტა თუ არ შეავსეთ? კი ბატონო, შეავსეთ. კარგად თუ ისე რა? საშუალოდ. აბა საშუალოდ წავიკითხოთ. საშუალოდ, იმიტომ რომ სახელი დაგვარი არ ჩაუწერია. სახელი დაგვარი არ. თანხა ჭირდება იმისთვის, რომ შეიძინოს რაღაცეები, სამოსი და ტანსაცმელი. სამოსი იგივე ტანსაცმელი. ანუ მშვენიერი დასაცმელი, ხო მოგვეწონა ჩვენ დავითის იმიჯი. კი ბატონო. კარგია. კარგი. სამოსი ტანსაცმელი და ტანისამოსი. ტანისამოსი. სამო ტანისამოსი. ანუ ზაქრო რისით მაგინდა რომ ისე კარგად აცვია არ უნდა მოგე. არ უნდა ხო? რა მოხდებოდა გინება რომ არ არსებობდეს და კახელები არ იარსებებდნენ. თუ არსებობა გაუჭირდებოდათ. აღარ იქნებოდნენ კახელები. გინება რომ არ არსებობდეს. არ იარსებებდნენ კახელები რა. ესე იგი ჟიურის წევრები რომ იხჩობოდნენ გადაარჩენდი კობას და მე ორივეს გადაარჩენდი. კობა ორივეს გადაარჩენდი. ანუ ფაქტობრივად მე გამოდივარ მაშველი რგოლ. მაშველი რგოლ. შენსი მეცე ვარ. აი ამ დენიდან გამში მაინც ყოველას გადაარჩენს. აკა ჩაიდანი კი არ ვარ, მაშველი რგოლიც ვარ. ყოველას გადარჩენა. ყოველას გადარჩენა გამოდის პასუხი რა. ანუ ყოველას გადარჩენა. ბოლოს კობას მეშველობით დახმარებით. ხიდი არის, ხიდი გადის კობაზე. კი, კობაზე გადის ხიდი. კიდე რა არის საინტერესო? მე აღარაფერი აღარ უწერია. ესე იგი ბატონო დავით, თუ მზად ხართ ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. თუმცა შესავალი მინდა რა. შესავალი კი ბატონო. შესავალი მინდა. მე ასეც ვიცოდი რომ შესავალი იქნებოდა საჭირო. შესავალი. ხერხები თუ როგორ გავერთოთ საცობში. ჩარტი. თამაშობს დავით ხმალაძე. ახალი ხერხებია რა მე? ახალი ხერხები ზე არის. გადაცემა 50 ლარზე. როგორ გავერთოთ საცობში? 1 2 3. მანქანები დაწეროთ სოს და ცეცხლი წაუგიდოთ. იმ ბიჭს უთხრათ რომ ჯანდაბას გაზმინდა საქარემინა. გამოუძახოთ ტაქსი და ვიღადაოთ იმაზე რომ თქვენამდე ვერასდროს ვერ მოაღწევს. საცობში ვიპოვოთ ვინო ჩვენი ჭკუის და სიგნალებით ავაწყოთ თოვლიანი მთები. გავიხსენოთ რახნა მირიან მეფემ, როდესაც ისიც ჩვენსავით ერთადგილას იდგა და ვერსად მიდიოდა. დავდოთ სონები მძღოლებს თუ რომელი იყოს პირველი ფრაზას უეჭველი ავარია. დაუშვათ ოთხივე ბორბალი და შემდეგ პირით გაუბიროთ. მაინც სად გეჩქარება. ამაღლა ვიყო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ბატონო დავით. 50 ლარი მოიგეთ. გილოცავთ. რაღაცა კარგი სტილი გაქვს. კი, რაღაც უცნაური ესეთი. მე ამ მანერაზე გამეცინა ხო. თამაში სტილი კარგია. ვის თამაშობ თუ საიდუმლოა? მე თამია გავიგონე როგორ უნდა გავერთოთ საწოლშიო. მე რამოდენიმე იმის მოვტვინე რომ საწოლო. კი ბატონო. კარგი. კარგი იყო 50 ლარი მოიგე, ალბათ აგძელებ. კი ბატონო, ვაგძელებ. ძალიან შესავალი კიდე გნებავთ რამე? რა? შესავალი აღარ. არაფერი შესავალი. ვარ ნერვიულობთ. ესა, არა, ესა. არა, არ ნერვიულობ, არა. არ ნერვიულობ? საერთოდ არ გეტყობათ, არა, წაიკითხა, წაიკითხა. არ გეტყობათ. არა, საერთოდ მე ვერ შეგამჩნიეთ, რომ ძალიან ნერვიულობთ. არა, დავიწყოთ. დავიწყოთ. თამაშობს დათო ხმალაძე. 50-დან ახლა 100 ლარზე არის. 1 2 და 3. რა არ უნდა უთხრათ პატრონს როცა გაგაჩერებ. ბოდიში თქვენ გამაჩერეთ თუ მე მე გაგაჩერეთ. 10000 ლარი ყოველად გადავიხადე. ნომერზე ხორ გაკვევით გარკვევიწერია, არ გამაჩერო. კაკრა შემოსწრებულებზე ვიყავი. არა, რა დაბოლილი შეჩემა. მართვის მოწმობა არ მაქვს, მაგრამ ბომბორას პარკის ბარათია. კარგი. ძალიან კარგი, მამა. ძალიან კარგი. გააცინა, კაბატონ მუზას. კი. და 100 ლარი მოიგეთ. კი ბატონო. კაი. კი. მერე ახლა კი და ვაგზელებ ის. აგზელებ. კარგია, გადაწყვეტილება. გადაწყვეტილება. ვაგზელებ. შესავალი? შესავალი, არ მინდა შესავალი. არ უნდა შესავალი. და
თამაში არის რასტავზე. 1 2 3. რა არ უნდა თქვას ოფიციანტმა? მე თქვენ ვინ გონი ვართ? რა ტვინი წაიღეთ? ეს მინდა, ის მინდა. თეფშები კარგად მოასუფთავეთ. გამოწმებთ, იცოდეთ. შეგიძლიათ ზე მიწკინოთ, არ ვარ პრეტენზიული. აბა გამიიღე პირი მოფრინდა, თითფრინავი ყოჩარ. კარგი არჩევანია, მაქათამს მოხარჯულს ვიცნობ. სოკოს მოგიტან, მაგრამ რამდენად იღბლიანი ხართ? ზარეულს мама გარდაეცვალა, ხოლო ჩავი კერძები გვაქვს. ხიზი ლალა მოგართვა თუ დამწვარი ბადრიჯანი. რომ იცოდეთ ეკუპატი რომელი ნაწლავისგან მზადდება, არ შეუკვეთავდით. თქვენი წვნიანი ცოტა მოუხრიბე და კარგი არჩევანია. როგორ შევაპაროთ ხმას რომ მისი კიდე ერთი ფუცელი. მაზოხისტი კლოუნი ხელში სამ ზღარს ათამაშებს. სვეცკი ბომჟი ფურს სტარბაქსის ჩიქაში აგროვებს. ვეგეტარიანი ფეხბურთელები მარტო 20-ზე თამაშობენ. ილუზიონიზა ბეჭედი გააქრო. მერე ხალი გახერხა. მერე 10 წელის სროგზე იჯდა. ჩაინიკას პარიკმახერი თავს ტაქსაობით ირჩენს. ძალიან სუკანი ბავში, ბაღიდან საქანელა ჩასული და კარგი, ძალიან კარგი. გილოცავ, გილოცავ, დავით. გილოცავ. ნახეთ, დაიხედეთ უკან. კი. აი ბატონმა კობამ დაგიმატათ 10 წამი. და მოიგეთ, ორასულ არის მოიგეთ. 10 წამი დაუმა დაუმა და თან პარკმახერის პატაქსავებს. თან პარკმახერა, აბა მეტი რა ქნას? კი. ორასულ არის თქვენი? კი. თქვენ მითხარით, რომ 200-დან 400 ლარამდეო? კი. ხუმრობები გააქვთ? კი, მაგრამ კი მაქვს, მაგრამ წვეტა. და შეწყვეტა. არ არსებობს ვარიანტი. არ გაძლევთ მაგის უკვე. არა. უნდა შეწყვეტა. უნდა გააგძლოთ 400 ლარს. იმიტომ რომ მე ისე ვინერვიულე. არ მოგცერთ ამისა შვანი. არ არსებობს ვარიანტი თქვა მომ. გა თამაშობს. არა. არა, არა. არ მაინტერესებს უნდა წინ. მოძალათეს ამ. არ მაინტერესებს თამაშობს დავით. არ მაინტერესებს. თამაშობს დავით ხმალაძე 400 ლარზე. არა, არ ჩავრთო? არა, არა. ამას ხო ჩავრთავ, ან შენ ჩემი დასადები იქნება ეს ფული, ან თქვენ წააგებ. არა, არა, არა მე. არა, არა, არ გინდა. ისე წაგკითხე ბატონ დავით რა იმ. ძალიან სუკანი ბავში, ბაღიდან საქანელა ჩაცმული და ხმარი მიხვდა, ცოლი ატყო. გამოაცხადე. სამსახურის შესახებ. მოიცა, დათო, მოიცა ერთ წამს. ბოდიში. გამოაცხადოთ მაინც. არა, ფულზე არ თამაშობ, მაგრამ ეს ისე თამაშობს. ისე არის. ისე თამაშობს, ნოღ ნერვიულობს. შეგულო ტელებაყურებლებო? ისე თამაშობს. აქ ფული არაფერ შუაში არ არის. ეს 200 ლარი ამ კაცმა მოიგო და უფასოდ დროის გარეშე მიმართე იმას კამერებს, რომ არ თამაშობ ფულზე. არ თამაშობ ფულზე, დროის გარეშე მინდა რა თქვა რა. ოქრო კაცი ხარ. აბა დავით. ძალიან სუკანი ბავში, ბაღიდან საქანელა ჩაცმული დაბრუნდა. ხმარი მიხვდა, რომ ცოლი ატყუებდა სამსახურის შესახებ, მაგრამ ვიდეოს მაინც ბოლომდე უყურა. მეგრული ჯიშის ჩიც ორი ბუდი აქვს. ერთში ცხოვრობს, მეორეს აქირავებს. პრეზიდენტის ხსენებაზე ხალხს კარაკი უფრო ახსენდება, ვიდრე სალომე ზურაბიშვილი. სოფელ კოტორაანტკარში ღმერთის ყველა სწამს. რთულია კოტორაანტკარში ცხოვრობდე და ღმერთის აქცამდეს. სკლეროზიანი გმური ვინის მეპატრონი აღმოჩნდა. მადლობა, უღრმესი მადლობა. რა ძალიან სიწყნარეა ხო იქეთ 27. შუმა დაძლევს მუს. გასინა. გასინა. აკეთ, აკეთ, აკეთ. ეს იყო დავით ხმალაძე, დაში დავიდო. ძალიან მომეწონა ეს გადაცემა, ძალიან მისიამე ამ გადაცემით და მე კიდევ ვაპირებ ამ გადაცემაში რომ გამოვიდეთ.